ადრეული საშობაო შოპინგი საცალო მაღაზიებს ოქტომბერში გაყიდვების ზრდაში დაეხმარა. სტატისტიკის თანახმად ხალხი ძირითად თანხას ტანსაცმელსა და სათამაშოებზე ხარჯავდა. დიდი ბრიტანეთის სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით, შედეგად ოქტომბერში გაყიდვები წინა თვესთან შედარებით 0.8%-ით გაიზარდა. სტატისტიკის სამსახურის მიხედვით პანდემიის დაწყებიდან დღემდე ტანსაცმლის გაყიდვებმა სწორედ ოქტომბერში უმაღლეს დონეს მიაღწია. მომხმარებლის მოთხოვნის ზრდა შეინიშნება მეორადი ტანსაცმლის სექტორშიც. რაც შეეხება იმ ძირითად ნივთებს, რომლებიც წელს ხალხმა ჩვეულებრივზე ადრე შეიძინა ან საშობაოდ წინასწარ შეუკვეთა მოიცავს. სათამაშოებს, საახალწლო აქსესუარებს, ტანსაცმელს და ფეხსაცმელს. ბრიტანეთის სტატისტიკის ეროვნულ სამსახურში განმარტავენ, რომ ბოლო მონაცემებით საწვავის გაყიდვები მკვეთრად დაეცა, რასაც სპეციალისტები საწვავის მიწოდების კრიზისს უკავშირებენ. მათივე თქმით, ასევე დაეცა საკვების და ონლაინ გაყიდვებით. თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მომხმარებლის მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად საცალო ვაჭრობის წარმომადგენლები ძარიცხმევას არიშურებენ იმისთვის, რომ მიწოდების ჯაჭვის პრობლემების თავიდან ასარიდებლად პროდუქციის საჭირო მარაგი ჰქონდეთ. ამ მხრივ მსოფლიოში ბევრ სექტორში არსებობს მუშახელის დეფიციტი, რაც საბოლოოდ მიწოდების ჯაჭვში და სამომხმარებლო პროდუქტების მარაგის მხრივ პრობლემებს ქმნის. ბიზნეს ოპერატორებისთვის კი რიგ ლოჯისტიკურ ხარჯებს ზრდის. ამის მიუხედავად, რითეილ სექტორის წარმომადგენლებმა თადარიგი დროულად დაიკავეს და საშობაო ნივთების და დეკორაციების მარაგების დაგროვება შობის დღესასწაულამდე გაცილებით ადრე მოახერხეს. მოვაჭრეები იმედოვნებენ, რომ მოთხოვნა მთლიანი საშობაო პერიოდის განმავლობაში შენარჩუნდება. თუმცა მათივე თქმით, სექტორს რიგი გამოწვევები მაინც აქვს. შობის მოახლოებასთან ერთად სხვადასხვა პროდუქტზე მოსალოდნელია ფასების ზრდა, რაც პანდემიის პარალელურად მომხმარებლის დიდი ნაწილისთვის არახელსაყრელი იქნება. ოქტომბრის გაყიდვების მაჩვენებლის ზრდას ხელი არასასურსათო მეორეული პროდუქციის გაყიდვებში ნახტომ მათ შეუწყო. პანდემიამდელ პერიოდთან შედარებით ამ სექტორის გაყიდვებმა გასულ თვეში 3-5%-იანი ზრდა აჩვენა. სპეციალისტების განმარტებით ამის ერთ-ერთი მიზეზი ისაა, რომ ხალხის დამოკიდებულება მეორადი ტანსაცმლის ყიდვის მიმართ გარემოს დაცვითი ცნობიერების სამაღლების გამო დადებითად შეიცვალა. ამასთან ხალხი ამჩნევს, რომ გლობალური ფასნამატის გამო მათი განკარგვადი შემოსავალი თანდათან არასაკმარისი ხდება. შესაბამისად, ტანსაცმელზე თანხის დაზოგვის გზა სწორედ მეორეული პროდუქციის გამოყენებაა.